მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე თქვენი ახლო მომავალი და ბედი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლო მომავალს და ბედს? ნახოთ. ტარო გაიშლება 6 პოზიციად. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც გინდათ გაიგოთ თუ რა გელოდებათ მომავალში. თქვენს ბედის ხაზზე რა იქნება, რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება 6 პოზიციად. 6 პოზიციად ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ. პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? ხო, დამავიწყდა მეთქვა, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. ესე იგი, პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? მეორე, რა დაბრკოლებები გექნებათ გზაზე? მესამე, როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას? მეოთხე, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების მიმართ? მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში? მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა და დავიწყოთ. პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? ოხ, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? თქვენ ხედავთ ტარო ასეთნაირად, მაგიური ადამიანი, რომელიც მთლიანად ფლობს თავის მომავალს, თავის აწყობს, თავის წარსულს, ადამიანი, რომელიც ფლობს რაღაცა ბერკეტებს, ამ ბერკეტებით ეს ადამიანი დგავს ნაბიჯებს. ეს არის ჭკუა, გონება, ლოგიკა, დიპლომატია, ფინანსები, გახერხება, შნო, მარიფათი, რა ვიცი, რაც გინდათ ის თქვით. ამ ადამიანს აქვს ძალიან ბევრნაირი უნარი, ბუნებიდან დაჯილდოვებული, სამყაროდან მინიჭებული. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ბევრ ამაში გაიმარჯვებთ, იმიტომ რომ აქ ჩანხართ როგორც მაგიური ადამიანი, რომელიც ყველანაირ სიტუაციას იმორჩილებს და თავის ჭკუაზე მოხავს. არამარტო სიტუაციები, არამედ ადამიანებიც გაქვთ რაღაცა ისეთი დიპლომატია, რომელიც თქვენ ძალიან დიდ ძალას გაძლევთ. ნახოთ აბა ეს თქვენი დიპლომატია როგორი ხასიათის არის, უარყოფითი თუ ნეგატიური. ნახოთ, ზოგი არის მაგალითად მოძალადე და მოძალადეობით და აგრესიით როიტყვიან, იკვლევს გზას, მაგრამ ასეთი გზის გაკვლევა სამყაროს არ უყვარს და არ მოსწონს. ბუმერანგის პრინციპით დაუბრუნდება ასეთ ადამიანს, ხო? უკან, ამიტომ სჯობს, რომ რაღაცა დიპლომატია იყოს, ჭკუა, გონება, გონიერება, სიკეთე და ასე შემდეგ. სიკეთით გაიკვლიეთ გზა. მოკლედ, ხო, აბა რა მიმართულები, ესა რა, როგორ პიროვნება ხართ თქვენ, ნახოთ, როგორი პიროვნება ხართ, ანუ აქ ჩანს ბერკეტები და ამ ბერკეტებით თქვენ მოქმედებთ მომავალში. როგორი პიროვნება ხართ? პიროვნება, რომელიც არის სიყვარულით სავსე. სიყვარულით სავსე გაქვთ გული, ჩემო კარგო. ეხლა ამ ეტაპზე გაქვთ როიტყვიან გეგმები, მიზნები და რწმენა, რომ ასრულდება ეს თქვენი გეგმები და რწმენა. და სხვათა შორის გიჭირავთ კვერთხი ხელში და კვერთხი კი არის ენერგია, ხნეობა, რწმენა და მიზნის მიღწევა. მეორე, რა დაბრკოლებები გექნებათ გზაზე? იცით, როგორი რაღაცა, როცა ადამიანი წარმატებულია, წყალქვეშა დინებებით შესაბამისად არის, რა თქმა უნდა. ესენი შეიძლება იყვნენ მოშორნე ადამიანები, ბოროტი ადამიანები, წინააღმდეგობრივი ადამიანები, ხასიათებით, საქმიანობით. იქნება შეწინააღმდეგება, იქნება დაბრკოლებები, იქნება ბარიერები, მაგრამ აბა ვნახოთ, თქვენ რა თქმა უნდა გადალახავთ ამ ბარიერებს, იმიტომ ამოხვედით როგორც მაგი. სულ პირველი არკანი ეს იყო მაგი, ეს ხართ თქვენ.
იბატონო, თქვენ დიდ ბრძოლას გამოუცხადებთ აი ამ სიტუაციებს, რომელსაც გიქმნიან აი ეს კონკრეტული პიროვნებები. დაბავნახოთ, როგორი გამარჯვებული გამოხვალთ. Ცოტა არ იყოს გაგტეხავენ ემოციურად. Magram tkveni lideroba mai chans, kibatono, kibatono, tkven mai tatsle tam situacias, bev, zalian bev moținaram de gesmoit ove tukan, zalian bev, tkven gama jobul gama de hart, tum cagagic, irdebata gizinil debat snelia, am tulik zis gavla, magram tkven mai tkaiulit, tkven tatsle tam bev cinaram de gobebs. Tavari kvestret, tkven gizira tkhelšita, ai am cinaram de gobebs, maglat gehart, hohte bitai. Შემდეგ მესამე როგორ შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას გადასარევად შეძლებთ ამ პრობლემების დაძლევას იმიტომ რომ მთავარანგელოზე თქვენ მხარეს არ მთავარანგელოზე თქვენ გიჭირთ მხარს და თქვენ გფარველობთ როგორ შეიძლება რამე პრობლემა იყოს და რამე პრობლემამ გაგტეხოთ თქვენ მეოთხე, როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენ სირგვლივ ყოფი ადამიანების მიმართო. Როგორ შეიცვლება თქვენი დამოკიდებულება თქვენ სირგვლივ ყოფი ადამიანების მიმართ. ხო, საინტერესოა. Თქვენი დამოკიდებულება ძალიან კარგად, იმიტომ რომ თქვენ წარმატებული იქნებით. Აი ნახეთ, თქვენი წარმატების პერსპექტივა ჩანს აქ. Თქვენ რომ წარმატებული იქნებით, თქვენ გაძლიერებულიც იქნებით და როცა წარმატებული ადამიანი და როცა კმაყოფილია, რა თქმა უნდა, მისი მიდგომაც იცვლება უფრო მეტი პოზიტივისკენ, უფრო მეტად ქველმოქმედი უნდა იყოს, ჩემო კარგო, ქველმოქმედი. Და საერთოდ აი 10 ლარი რომ იშოვოს ადამიანმა, იქიდან 10% უნდა გასცეს ქველმოქმედებაში. 100 ლარიდან 10%. Აი ასე შემდეგ გესმის, რასაც იშოვით, იქიდან 10% უნდა გასცეთ თქვენ მოქმედებაში. Და უნდა თქვათ სამყაროს ვალი გადახდილი მაქვს. Აი ეს სიტყვები უნდა წარმოთქვათ. Ასე რომ თქვენი დამოკიდებულება თქვენების მიმართ რადიკალურად შეიცვლება, თქვენ იქნებით გაძლიერებული, ქველმოქმედი, სიკეთის მკეთებელი და პოზიტიური ადამიანი. მეხუთე როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში მეხუთ. ოხ. როგორ იგრძნობთ თავს ახლო მომავალში დამოვიდა ასე მატერიალურად კეთილდღეობა. მატერიალურ კეთილ აი ყელამდე. აი ესე. ყელამდე თუ ავიც უფრო ზევით კიდე. Ასე კმაყოფილი და კიდევ გინდათ რაღაცა. Კიდევ მოინდომებთ კიდე, იმიტომ რომ მიღწეულით თქვენ არ დაკმაყოფილდებით ხო გესმით. იმიტომ რომ კიდევ აი თქვენი პოტენციალი გკარნახობთ რომ რაღაცა უფრო მეტს უნდა მიაღწიოთ, მეტი შეგიძლიათ ხო გესმით, მეტი და მეტი შეგიძლიათ. მეექვსე, როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? პრინციპში უკვე ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის, ისედაც აქ ჩანს ემოციური გამარჯვება, ემოციური სისავსე. იმდენად რომ აი სისავსე აი გადმოდის კიდევაც წყალი საერთოდ ტაროში არის ემოციები, გრძნობები და სამყარო გთავაზობთ გამარჯვებას. აი როგორ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი მომავალი უკეთესობისკენ? Რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ თქვენი მომავალი შეცვალოთ უკეთესობისკენ. Აი ასეთნაირად თქვენ ხომ მაგი ხართ თქვენი ცხოვრების. თქვენ ხომ სცენარისტი, თქვენ ხართ შესანიშნავი რეჟისორი თქვენი ცხოვრების. Და საერთოდ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები, ჩვენზე დამოკიდებული ჩვენი ხვალინდელი დღე. Მაგრამ გამარჯვება ჩანს სისავსე ყოველმხრივ, აი კიდევ მატერიალური კეთილდღეობა. Აი აქაც კიდევ მთავარანგელოზის ფარველობა, აი კიდევ პერსპექტივა, რომელი ერთი ყველა არკანი თითქოს არის, თითქმის არის ჰიტი, ასე ვთქვათ, ყველა არკანი არის წარმატება, რომელიც მიგვანიშნებს თქვენს მომავალზე, თქვენს წარმატებულ მომავალზე და ბედზე. Და მოდით ახლა შევეკითხოთ ეს მომავალი და ახლა ბედზე შევეკითხოთ თქვენი მომავალი ბედი. მატერიალური კეთილდღეობა ჩანს. Და ახლა ბედზე და შევეკითხოთ მოკლედ და ასე დავასრულოთ. თქვენი ბედი. Მინდა გითხრათ, რომ სამყაროს ძალიან უყვარხართ, სამყაროს საყვარელი შვილი ხართ.
Da, განსაცდელში ყველაფერში გვერდით კიდევაც გიდგათ სამყარო და აი რაღაცა ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ძალიან ისეთი კარგი მოწონება, ორივენი რომ მოხიბლულები ხართ ერთმანეთის მიმართ, მაგრამ მინდა გითხრათ, ოხ, კიდევ ეს მიყურებს. ნახეთ, ეხლა შევხედი ამ დასტას, რომელიც ავჩეხე და კიდევ ეს მიყურებდა. მოკლედ, აქაც კი ხართ თქვენი ცხოვრების, თქვენი ბედის მაგი. Თქვენზეა დამოკიდებული თქვენი მომავალი, თქვენი მეორე ნახევარი, თქვენი ბედნიერება, თქვენი პირადი საკითხები. Როგორ გააგრძელებთ ურთიერთობას? Ისე მინდა გითხრათ, რომ აი აქ თქვენი პარტნიორი ძალიან მოგწონთ. მასაც ძალიან მოსწონხართ, მაგრამ რამდენად ხანგრძლივი იქნება, რამდენად ერთგულები იქნებით ერთმანეთის და რამდენად ბედნიერად იქნებით, ეს უკვე თქვენ ორივეზეა დამოკიდებული. მოვლენებს არ გადავახტები, რამდენადაც მე უკვე გავეცი პასუხი ძირითად შეკითხვას და დანარჩენი უკვე სხვა ვიდეოში იქნება. ესე იგი, ახლო მომავალი და ბედი, თქვენი ახლო, აი მომავლის ბედი, რა გზაზე უნდა გახვიდეთ? რა პალასაზე გიწევთ გასვლა? Თქვენი ბედის ხაზი, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა, რომ იყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, ჩვენ, ასე ვთქვათ, მე და თქვენ. Და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, იმიტომ რომ ეს შესანიშნავი ინფორმაცია, ასე ვთქვათ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Minda gisurot, jamrteloba, bedinereba, kargat khopna da khvtishetsevna konodet. Momaval shekhvedramde.